მოგესალმებით, ჩემო წირფასო მეგობრებო. არქისტუმრებო, გამომწერებო, ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე, ზოგადად მცენარეების მოყვარულების არქი და დღევანდელი ვიდეო ზღიაცის ქვეშ ჩაიწერება ნაწილობრივ, რადგან ისევ და ისევ მინდა შევეხო მცენარეების მოვლის საშუალებებს. კონკრეტულად საუბარი გვექნება ისევ პესტიციდებზე, ოღონდ ამჯერად მეორე ჯგუფზე. ეს არის ისეთი დაცვის საშუალებები, რომლებიც მცენარეებს იცავს სხვადასხვა მავნებელი მწერებისაგან. ეს არის ხეივნის ვარდი, რომელმაც არაერთხელ მიიპყრო ჩემი ყურადღება და განსაკუთრებით იმიტომ, რომ ხელოვნურ მწვანეობაზე ძალიან ლამაზად და მომხიბლად გამოიყურება, ასხივებს სილამაზეს და ჯანმრთელობას. მაგრამ როგორც კი ცოტა ახლოს მივახლოვდი, აი თუნდაც აი ამ კოკორს, რომელიც სულ მალე აპირებს გაყვავებას, აღმოვაჩინე ძალიან ბევრი სხვადასხვა ფორმის, ზომის, შეფერილობის და მავნებლობის მწერი. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, დღეს გვექნება საუბარი ისეთ საშუალებებზე, როგორიც არის ინსექციდი და რამოდენიმე სიტყვას ვიტყვი აკარიციდებზე. თავიდან, რა თქმა უნდა, რამოდენიმე სიტყვა ვთქვათ ტერმინზე. ესეც არის ლათინური წარმოებული სიტყვა ინსექციდი. ინსექტუმ არის მწერი და ცაედოს ან ციდოს არის შემცირება, ბრძოლა, და აკარი არის ტკიპა და ცაედოს უკვე ჩვენ ვიცით. ანუ ინსექციდი და აკარიციდის გაერთიანება თავისუფლად შემიძლია მე ყოველ შემთხვევაში ამ ვიდეოში, იმიტომ რომ ეს ორივე საშუალება არის მოწოდებული იმისათვის, რომ ებრძოლოს მცენარის მავნებელ წერს. გამიტაცა ხეივნის ვარდის თვალიერებამ, დიდი ხანია ვათვალიერებ და საკმაოდ ბევრი მავნებელი აღმოვაჩინე. სამწუხაროდ ყავს ფრთათეთრაც, ბუგრიც, რაღაც რწყილიც და მოკლედ რო ვთქვათ, ამ ხეივნის ვარდს სასწრაფოდ სჭირდება შველა და ბუნებრივია ის მის შეკითხვა, რომელი საშუალება ჯობია რომ გამოვიყენოთ. იქიდან გამომდინარე, როგორი ტიპის მწერი შეიძლება შეესიოს მცენარეს, საშუალებებით სხვადასხვანაირი არსებობენ და ამ მწერებთან ბრძოლის მექანიზმებიც არის სხვადასხვა და მინდა რამოდენიმე სიტყვა ვთქვა ამ საშუალებების კლასიფიკაციის შესახებ. სხვადასხვა მცენარეებს სხვადასხვა მავნებლები შეიძლება ყავდეს. მაგალითად, ტიწოვანს რაღაც გარკვეული მავნებელი ყავს, ფოთლოვანს სხვა, ბუჩქოვანს სხვა და აქედან გამომდინარე განსხვავებულია ხოლმე მათთან ბრძოლის ხერხები და სეზონი, რომლის დროსაც ჩვენ მათ ვებრძვით. მაგალითად, გაზაფხულზე ყველაზე ეფექტურია, როდესაც ჯერ კიდევ მავნებელი არის კვერცხში ან ჭუპრში, სანამ დაუწყია მწვანე საფარის განადგურება და ჩვენი დავალება რომ და ჩვენი მოწოდება რომ აგრესიული მეთოდების გამოყენებამდე არ მივიყვანოთ საქმე. ხშირად გვინახია ხო ასეთი სურათი, როდესაც ხის მერქანი მიწის ზედაპირიდან დაახლოებით 1 მეტრ სიმაღლეზე არის თეთრად შეღებილი. ეს შემთხვევით არ არის, ეს არის მეგობრებო კირი, პლუს მასში არის გარეული რაღაც სხვადასხვა ინსექციდი, ეს იმიტომ რომ მავნებელმა მიწის ზედაპირიდან ვერ აღრწიოს ხის მწვანე საფარამდე. კირი თვითონ შეიცავს რაღაც გარკვეულ ინსექციდურ ელემენტებს და პლუს ამას ის დამცავი წამალი, რომელიც გარეულია ხოლმე, ამ კირში იცავს ხის მწვანე საფარს უმეტეს შემთხვევაში, რადგან ძალიან ბევრ მწერს თავის ინკუბაციის პერიოდი გაჰყავს ნიადაგში და როდესაც უკვე გამოიჩეკებიან, ადიან ზემოთ, რომ შემდეგ უკვე გამოიკვებონ და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დროზე მოხდეს ხის მერქნის აი ასეთი საკმაოდ ვიზუალურად ლამაზი ფორმით დამუშავება. შევამჩნევით, რომ აი ესეთი დიდი კოლონიები მწერების ჩვენ ხვდება ახალგაზრდა მონაყარზე, ეხლა ჩვენ საქმე გვაქვს ბუგრებთან. რადგან ახალგაზრდა მონაყარი მცენარეს არის უფრო რბილი საორიენტაციოდ, უფრო რეალი და წერები იკვებებიან ამ მცენარეს ნექტარით. თუ ეს მცენარე დროზე არ შეიწამლა, მაშინ
ვერ განვითარდება კარგად, რადგან ძალიან ყავს ბუგრი დახვეული. მოგლედ, ვამბობდით, რომ იქიდან გამომდინარე, თუ როგორი ზემოქმედებისა შეიძლება იყოს ინსექციდი, ჩვენ გვაქვს ზოგადი მოქმედების ინსექციდები და შერჩევითი მოქმედების ინსექციდები. ზოგადი მოქმედების არის, ნუ, ხვდები დასახელებიდან და ზოგადად მოქმედებს მწერებზე, ხოლო შერჩევითაც რაც შეეხება, არის ინსექციდი, რომლებიც მოქმედებს უშუალოდ მწერის კვერცხებზე. მეორე კატეგორია მოქმედებს ჭუპრზე. კიდევ ერთი კატეგორია არის, რომელიც მოქმედებს მწერის ზედაპირზე, აფუჭებს მწერის ზედაპირს, ასუსტებს და მწერი იღუპება. ასევე არის ნაწლავური მოქმედების ინსექციდი, როდესაც მწერი მიირთმევს, ვთქვათ, შეწალო მცენარეს, ინსექციდი იწყებს მოქმედებას და შლის მის ნაწლავურ სისტემას, და არის სხვა შერჩევითი ინსექციდიც. მოკლედ, ძალიან ბევრნაირია და თითოეული მათგანი აგრესიულობის განსხვავებული ფორმით გამოირჩევა. გადმოვინაცვლოთ ჩემს მინი ლაბორატორიაში და აქვე ჩემს ასისტენტებთან ერთად წარმოგიდგენთ იმ მცირე საშუალებებს, რომელიც ჩემს ორქიდეომანის სკივში აღმოაჩინე და მეგობრებო, ისევ და ისევ ვიმეორებ, როდესაც მსგავს ინსექციდებთან, პესტიციდებთან, აკარიციდებთან, ზოგადად ასეთ ქიმიასთან გვაქვს ჩვენ საქმე, არ გვავიწყება ხელთათმან აუცილებლად პირბადე, აუცილებლად და სათვალეები, ну სპეციალური სათვალეები, რა თქმა უნდა, ჯობია, მაგრამ თუ სპეციალური არა გაქვთ, დიდ შუშიანი სათვალის გამოგადგებად. მე ეხლა რა კიღა მხოლოდ საუბრით შემოვიფარგლები და არ გამოვიყენებ ამ საშუალებებს, ამიტომ თქვენი ნებართვით პირბადეს აღარ გავიკეთებ იმისათვის, რომ ჩაწერა გახდეს უფრო აღსაქმელი ეგასაგები. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, თემა არის შემდეგი. ჩვენ ახლა საუბრობთ, რომ საშუალებები არის მწერებთან და მავნებლებთან ბრძოლის ცალკე ინსექციდები, ცალკე აკარიციდები. ერთ შემთხვევაში ინსექტუმ წერი, მეორე შემთხვევაში აკარი ტკიპა და აღმოჩნდა, რომ ტკიპებს გაცილებით უფრო მაგარი იმუნოსისტემა აქვთ ვიდრე სხვა დანარჩენ წერებს და ზოგადად ტკიპებს რამის ცხოველებათაც კი მოიხსენიებენ ხოლმე, მაგრამ ეს ახლა სრულიად სხვა თემაა და ძალიან ხშირად გჭირდება დიაგნოსტიკა, რა პრობლემა აქვს ამა თუ იმ მცენარეს. დიაგნოსტირებაზე საუბარი სხვა ვიდეოშიც მაქვს, სხვადასხვა მეთოდები არსებობს. ერთ-ერთი არის ჩვეულებრივი კიტრის ან ნებისმიერი ბოცნეულის ან ხილის გამოყენება, მაგრამ დღეს მინდა ცოტა განსხვავებულ ხელს მიმართო ეს ოთხივე ჩემი ასისტენტის სამწუხაროდ სხვადასხვა მავნებლით არის დაავადებული და იქიდან გამომდინარე, თუ რა გჭირს, მე მომიწევს გარკვეული გადაწყვეტილების მიღება, რომელიც საშუალებით დავამუშავო. მაგრამ რა თქმა უნდა, არ გვავიწყდება არხის გამოწერა და მეგობრებო, ესეთი საშუალებები ძალიან ბევრია, ზოგიერთ მათგანს თქვენ იცნობთ, მაგრამ მინდა შემოგთავაზოთ ესეთი რაღაც, რომ ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში თქვენ ახავთ ყოველას links site-ზე ყვავილებიჯი და ან ბანურ კატალოგს სხვადასხვა საშუალებების, ინსექციდების, აკარიციდების და არსებობს გაერთიანება ინსექციდ აკარიციდია, ინსექტო აკარიციდი სასიხარულოდ მე ეს მაქვს ეს ყველაფერი და ვიდეოს ქვეშ თქვენ შეგიძლიათ ამ ვიდეოს ქვეშაც და ფუნგიციდების შესახებ ვიდეოს ქვეშაც ნახოთ აღწერილობაში ან ბანური კატალოგი, რომელსაც მე პერიოდულად შევავსებ, რომ ნახოთ რა დასახელების ინსექციდები თუ აკარიციდები არსებობს. მე მოვიყვან იმათ, რომელიც საქართველოს პირობებში ჩვენ გვაქვს და რომელიც ასე თუ ისე ხელმისაწვდომია. მოდით პატარა ისტორიული ექსკურსი გავაკეთებ. მოკლედ, მეგობრებო, აღმოჩნდა, რომ ინსექციდებს და აკარიციდებს იცნობენ ჩვენს წელთა აღრიცხვამდეც კი და პირველი წყარო, რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, წერილობითი წყარო, რომელიც ჩვენამდე არსებობს და მოაღწია, ეს არის ჰომეროსის ოდისია, სადაც 22 თავში თუ 22 სიმღერაში ნახსენები არის არც მეტი არც ნაკლები გოგირდი, სადაც გოგირდს გამოიყენებდნენ დეზინფექციის სახით, აღჭოლებდნენ ამ გოგირდს და ასე დამგვარად ებრძოდნენ მავნებელ მწერებს თურმე. მოკლედ, გოგირდი ფუნგიციდებში შეხვდა ჩვენ, აღმოჩნდა, რომ ინსექციდებში და აკარიციდებშიც ხვდება. გოგირდი არის ძალიან ხშირად სხვადასხვა ამ საშუალების შემადგენელი ნაწილიც მათ შორის და გამოიყენება დამოუკიდებლად მხოლოდ გოგირდიც. მოკლედ, ძალიან დიდი ხნის ისტორია აქვს თურმე ამ ჩვენს მცენარეების მოვლის საშუალებებს.
როდესაც ვიდეოს ჩაწერა დაიწყეს, მოხდა რეაქციის ქვეშ და წარმოგიდგინეთ ვარდი, რომელიც ჯანმრთელობას და სილამაზეს ასხივებდა და არ მინდა შეგეფნათ ის შთაბეჭდილება, რომ მხოლოდ რეაქციის ქვეშ შეიძლება მცენარე დაავადდეს. ეს ულამაზესი ხვიარა, დიდფოთლებიანი, ვარდისფერ ფოთლებიანი მცენარე მიდგას ფანჯრის რაფასთან და აღმოჩნდა, რომ რაკი ალბათ ჰაერს მოყვა, ეს არის ფრთათეთრა და ჩემი მშვენიერესი მცენარე დაავადებულია. ზოგჯერ თვალით უხილავია ხოლმე ეს მწერი, მაგრამ ახლა თვალითაც კარგად ვხედავთ და მე თქვენის ნებართვით ვიყენებ ლუპას. მოკლედ, ჩემი ვარაუდია, რომ მოყვა ჰაერს, საკმაოდ ახვევია, სასწრაფოდ შესაწამლია ჩემი მცენარე და შედეგი არის ის, რომ არათუ მარტო მწერებს ვამჩნევ აქ, თუნდაც შეუიარაღებელი თვალით, არამედ ფოთლებმა დაკარგეს ბზინვარება, თავისი სტრუქტურა და ფოთლებმა დაიწყეს მოკუჭვა. მეგობრებო, გარდა იმისა, რომ ვიზუალურად ეს ჩვენ შეგვიძლია შევამჩნიოთ, თვითონ მცენარეც რა კი ავადდება, კარგავს თავის სტრუქტურას და ფორმას. ეს ეჭვი მაქვს, რომ არის ფრთათეთრა. შემდეგი ჩემი ასისტენტი არის ოქსალის შევწამლე, მეგობრებო, და ზემოდან მეტნაკლებად კარგად გამოიყურება, მაგრამ ეს არის მეტნაკლებად კარგად კი არა, ეს არის ცრუ შთაბეჭდილება, რადგან მე ხლა ვეცდები თქვენთან ერთად ამოვატრიალო ფოთოლი, გავხსნა, ან შემიძლია ეს ფოთოლი თუ კარგად ჩანს. ერთ ფოთოლს როგორღაც შეველევით და ვეცდები თქვენთან ერთად. ლუპითაც კი რთულად ჩანს ეს ყველაფერი. ამიტომ აი ახლა ვეცდები რომ დაგანახოთ. ძალიან წვრილი, უწვრილესი წერი ახვევია და პლუს ამას, აი თვალით შეუმჩნეველი და პლუს ამას აქვს ძალიან წვრილი აბლაბუდები. ნუ იქიდან გამომდინარე რა აღწეულობაც აქვს ამ წერს. ჩემი ეჭვით ეს არის აბლაბუდა ტკიპა, ანუ სრულიად განსხვავებული მწერი ფრთათეთრისაგან. კიდევ შემდეგი მცენარე, ეს არის მეგობარებო უკვე ნამკურნალევი კალანხოე, ესეც ფანჯარასთან მიდგას და მოკლედ ჰაერს მოყვება, ძალიან ბევრი მავნებელი. აი შეხედეთ, ორი პატარა შავი წერტილი, ეს არის მეგობრებო ბუგრი. სამწუხაროდ ყველაზე ხშირად ბუგრი ეხვევა ხოლმე კალანხოეს და კარგად დაათვალიერეთ, რომ არ ყავდეს ბუგრი. არაუშავს რა გამოიყურება, მაგრამ დამიჯერეთ, მერწმუნეთ საკმაოდ ცუდ მდგომარეობაში იყო მკურნალობამდე. და ბოლოს, რა თქმა უნდა, ორქიდეა. ეს არის ჩემი ასევე ნამკურნალევი ორქიდეა, საკმაოდ ცუდ მდგომარეობაში იყო, რომ მოვიყვანე. შეხედეთ, აქ აქვს ზოლივით გადატეხილი. შემდეგ ძველ ფოთოლზეც აქვს ესე ზოლივით და ეს არის უკვე ახალი ამოსული ფოთოლი მკურნალობის შემდეგ. მეგობრებო, ეჭვი მაქვს, რომ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ორქიდეის შემთხვევაში საქმე მქონდა ჯავშანა ტკიპას, თან იმედია ქართულად სწორად თარგმნი. შეუიარაღებელი თვალით ამ ტკიპის დანახვა შეუძლებელია, მაგრამ აი თუ თქვენ ორქიდეაზე ხედავთ ხოლმე აი ესეთ ზოლებს, ან გადათეთრებულ უბნებს, აი ახლა რო დააკვირდეთ, ოდნავ პატარა თეთრი ქსელები ვითა აქვს თვითონ მცენარეს, თითქოს რაღაცამ გაიკვალა გზა, იცოდეთ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საქმე ტკიპასთან და მცენარე საჭიროებს მკურნალობას. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ მცენარეებს არ უმკურნალებთ? მოხდება ის, რომ აი ნაკბენ ადგილზე, სადაც ან ტკიპა, ან მწერი დაიბუდებს და ნექტარს გამოიღებს მცენარიდან, შეიძლება განვითარდეს დაავადება სხვადასხვა სოკოვანი ბაქტერიული, თვითონ ტკიპასაც აქვს თავისი მავნებლობა, მწერსაც თავისი მავნებლობა აქვს, ან სოკოვან ბაქტერიულ დაავადებასაც, და საბოლოო ჯამში ჩვენ შეიძლება ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩაგუვარდეს ჩვენი მცენარე და საბოლოოდ კიდევაც დავკარგოთ. ამიტომ საჭიროა ხოლმე პირველი დიაგნოსტირება, რომელ წერთან თუ ტკიპასთან გვაქვს საქმე მეტნაკლებად, იმიტომ რომ აქედან გამომდინარე მოგვიწევს ჩვენ სხვადასხვა სამკურნალო საშუალებების გამოყენება და ეს საშუალებები არის ძალიან ბევრი. მაგრამ მეგობრებო, როცა საქმეა ეხება ინსექციდებსა და აკარიციდებს, რამოდენიმე მომენტი მოგვიწევს, რომ გავითვალისწინოთ. პირველი და ძალიან სამწუხარო არის ის, რომ მწერების უმეტესობას აქვს ძალიან გენიალური თვისება. ისინი
გარკვეული პერიოდის შემდეგ ადაპტირებას ახდენენ ამ საშუალებების მიმართ, უვითარდებათ იმუნოსისტემა და შეიძლება ერთ მშვენიერ დღეს აღმოჩნდეს, რომ ჩვენ კი ვკურნალობთ ჩვენ მცენარეს, მაგრამ ვერაფერსაც ვეღარ უკეთებთ, იმიტომ რომ წერი შეეჩვია ამა თუ იმ წამალს. საქმე იმაშია კიდევ, რომ არსებობს მიზნობრივი სამკურნალო საშუალებები, იმიტომ რომ შეიძლება რომელიღაცა კონკრეტული წერი აღმოჩნდეს მდგრადი ამა თუ იმ სამკურნალო საშუალებების მიმართ. მაგალითად, ჩვენ გვახსოვს ხო მთელი ამბავი, რომელიც ატეხილი იყო აზიურ ფაროსანასთან, აღმოჩნდა, რომ აზიურ ფაროსანას აქვს ისეთი ძლიერი იმუნოსისტემა, რომ ვერც ერთი შხამ ქიმიკატი ვერ შველის და ამიტომ გადაწყვიტეს კიდევაც, რომ ბუნებრივი მტერი შემოეყვანა თუ იაპონური კრაზანა სამურაის სახით და ბოლოს ერთ-ერთი საშუალება აღმოჩნდა, ეს ამბობენ, რომ ებძვის ფაროსანას, აზიურ ფაროსანას. კიდევ არის თემა ის, რომ მეგობრებო, ყველა ეს ინსექციდი თუ აკარიციდი არის საკმაოდ ტოქსიკური. მოკლედ, რბილად რო ვთქვათ, ეს არის შხამი, საწამლავი და ბიოლოგიური იარაღი მწერების გასანადგურებლად. და მოხდა ისე, რომ თუ ერთ შემთხვევაში მავნებელ მწერს ვანადგურებთ, შეიძლება ამან გამოიწვიოს სასარგებლო მწერის განადგურებას და ყველაფერი ეს მერე თავის თავად მოქმედებს კვების ჯაჭვზე და საკმაოდ რთული თემა ყოფილა ამ შხამ ქიმიკატების გამოყენება. დავუბრუნდეთ ჩემს მინი ლაბორატორიას და წარმოგიდგენთ იმას, რაც მაქვს. ინსექციდები: აქტელიკი, კარატე, ფენდონა, ეს არის ინსექციდები. ასევე ინსექციდებში შეგვიძლია გავიყვანოთ წყალბადის ზეჟანგი, სარეცხის საპონი და ძალიან კარგი საშუალება, რომელიც ასევე ნახეთ ფუნგიციდებშიც, როდესაც ჩვენ სოკოებს ვებრძოდით, ბორდოს ნაზავი და ინსექტო აკარიციდი, აი ეს ფიტოვერმი. და კიდევ, აი ამ საშუალებების ერთმანეთში არევა კაცრად არა რეკომენდირებულია, იმიტომ რომ ეს ხო ისედაც შხამებია. აი ამ შხამების ერთმანეთში არევა მოქცევს რაღაც ისეთი შემადგენლობის კომპონენტს, რომელიც შეიძლება საზიანო იყოს მცენარისათვის, რადგან ეს ყველაფერი ასუსტებს მცენარის იმუნოსისტემას და საზიანო იყოს ადამიანისთვისაც. რაც შეეხება საშუალებას ინსექტო აკარიციდი, ანუ სადაც შედის ინსექციდიც და აკარიციდიც, ესეთი რამეები არსებობს და არც თუ ისე ცოტა და ხელმისაწვდომია. ეს არის ძალიან კარგი საშუალება თურმე მესამე კლასის მავნებლობის და აქ წერია, რომ არ არის სახიფათო ფუტკრებისა და ფრინველებისათვის. შეიძლება გარკვეულმა შხამ ქიმიკატის არამიზნობრივმა და არასწორმა გამოყენებამ ზიანი მიაყენოს ბუნებას. საკმაოდ სერიოზული ზიანი მიაყენოს ბუნებას. ის რომ პესტიციდების გარეშე წარმოუდგენელი ამ მცენარების მოვლა პატრონობა, მე მგონი ამ თემაზე ვთანხმდებით. იქნება ეს ფუნგიციდი, ინსექციდი, აკარიციდი თუ სხვა მრავალი რა, მაგრამ მეგობრებო, ალბათ არც ერთ ქიმიურ საშუალებას ამდენი კამათი და დავიდარება არ გამოუწევია, როგორც პესტიციდებს, ვიდი საუბარი მათ სარგებლობაზე ზიანზე და ჯერ კიდევ ეძებენ უფრო ეფექტურ და უფრო ნაკლებად მავნე ალტერნატიულ გზებს. ჩემი ვიდეოს მიზანი იყო გამეკეთებინა ზოგადი საცნობარო მასალა, ამიტომ ცალ-ცალკე აღწერა სამათო იმ საშუალებების დოზირების, გამოყენების მექანიზმების და გზების. მე არ დავიწყებ, იქნება ვიდეოს ქვეშ ლინკები აღწერილობაში, ან ეწვიეთ ქართულენოვან საიტს ყვავილებიჯი. არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა, ქვედა მარჯვენა კუთხეში ნახეთ რაფერია სიტყვა subscribe და თუ წითელია დააჭიროთ მხოლოდ ერთხელ. და რა თქმა უნდა, ჩვენ მიზნობრივად ვიყენებთ ამ ყველაფერს, გამიზნულად, შეგნებულად, არ ვარღვებთ დოზირებას და რა თქმა უნდა ვფრთხილობთ. რა საოცარია ვიდეოს ჩაწერისას სრულიად შემთხვევით გადავაწყდი აი ამ საოცრებას. Ну равен, იტყვის რომ კუნელა დაბობხავსო. გამირბისე, ბალახში გამოვიყვანე, მაგრამ მაინც გარბის, იმედია ძალიან არ შემიცვლია მისი გადაადგილების მარშრუტი. სულ ცოტა ხანს დავაკვირდები და შევეშვები. მეგობრებო, აქ მინდა დაგემშვიდობოთ და ვთვლი, რომ ამ მოკლე ვიდეოში რისი თქმაც შეიძლება და მე მგონი ყველაფერი ვთქვი. გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება, შენიშვნები, რეკომენდაციები. ეწვიოთ ჩვენს Facebook გვერდებს.
უმშვენიერეს და უკარგეს საეწყავლებიჯი. გამოიწერეთ ეს გვერდი და რაც მინდა საბოლოოდ გითხრათ. პესტიციდებთან ფრთხილად. ეს სამყარო არის ულამაზესი და ჩვენ შეგვიძლია გავხადოთ უფრო ლამაზი.